მოგესალმებით, მე ნატა ვარ, ეს ჩემი ავტოარხი ავტოპარკია, ეს კი ჩემი დღევანდელი სტუმარი 2025 წლიანი Toyota Camry-ა. პირველ რიგში მინდა მადლობა მოგიხადოთ იმისთვის, რომ იწერთ ჩვენს არხს, გვიყურებთ და გვაძლევთ სტიმულს, რომ შემოგთავაზოთ ახალ-ახალი ვიდეოები და ახალ-ახალი ავტომობილები ჩვენს ავტოარხზე. ჩვენ ვიმყოფებით ასტორიას გარეშე, სადაც შეგიძლიათ ავტომობილს გადააკრათ როგორც დამცავი ფირი, ასევე დეკორატიული ფირი. ასევე აქვთ მინების დამუქების სერვისიც. ალბათ გაგიჩნდათ კითხვა თუ რატომ ვიმყოფებით ამ გარეშე. ამ გარეშე იმიტომ ვიმყოფებით, რომ ჩვენს გასატეს ავტომობილს სახურავზე გადაეკრა 3 M-ის ბრენდის შავი ფერის ფირი, რაც დამეთანხმებით ძალიან უხდება და ძალიან ალამაზებს ამ ავტომობილს. ამ ვიდეოში მოგიყვებით ავტომობილის ვიზუალურ მხარეზე და ასევე ხარისხზე, ასევე ავტომობილის სალონსა და მის შიდა სივრცეზე, ავტომობილის ტექნიკურ მახასიათებლებზე და შეგვიძლია უკვე წავიდეთ. როგორც დასაწყისში გითხარით, ავტომობილი არის 2025 წლიანი Toyota Camry, რომელიც აღჭურვილია 2 და 5 ჰიბრიდული ძრავით და გამოიმუშავებს 225 ცხენის ძალას. მოკლედ, Toyota-ს ქარხნის ინჟინრებმა თუ იქ დასაქმებულმა პირებმა ბევრი იფიქრეს თუ ცოტა იფიქრეს, მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ ბევრი არაფერი არ უნდა შეეცვალათ 2025 წელსაც კი. ვიზუალური მხარე ცოტათი შეცვალეს, როგორც CHR-ში, ასევე Prius-ში და რა გააკეთეს? ის რომ ფაქტობრივად არც არაფერი არ გააკეთეს და სამივე მოდელი რატომღაც ერთნაირი ვიზუალური მახასიათებლებით გამოუშვეს. ანუ რომ შეხედოთ აი ამ 2025 წლიან Camry-ს, ასევე Prius და CHR-ს რატომღაც სამივე მოდელს ერთნაირი ვიზუალის ფარები დაუყენეს. არ ვიცი რატომ გადაწყვიტეს ასე, მაგრამ ნუ ასე მოხდა და რას ვიზამთ. რომ გითხრათ რომ არ მომწონს მოგატყუებთ, წინა მორბეთთან შედარებით აშკარად საკმაოდ კარგი ნახტომი აქვთ და ძალიან ლამაზია. ფარები ვიზუალურად კარგია, ლამაზია, უბრალოდ თითქოს რაღაც მაკლია. წინა მოდელთან შედარებით ამას უკვე გამყოფი ემატება და იყოფა ჩვენი ფარი ორ ნაწილად. ნუ ცხაურა ფაქტობრივად არ აქვს და რაღაც ბამპერზე დამატებული დიდი პლასტმასი გვხვდება, რომელიც აი შორიდან რომ შევხედოთ ცუდ ეფექტს არ გვაძლევს. რაც მე ძალიან მომწონს და კარგი ის არის, რომ ნომერიც ძალიან ლამაზად მაგრდება აქ. და არის კიდევ ერთი მომენტი. თუ შეიძენთ ამერიკაში წარმოებული Camry-ს, რომელიც არის მაღალი კომპლექტაციის და არა საშუალო, რა დაგხვდებათ იქ იცით? რა ფერის იქნება ავტომობილი, ზუსტად იმ ფერის წინა ცხაურა გექნებათ. რაზეა საუბარი? აი ზუსტად აი ამ დამატებებზე, რომელიც ამ შემთხვევაში არის შავი, თუ იქნება იმ შემთხვევაში წითელი ავტომობილი, ეს ყველაფერიც იქნება წითელი, თუ იქნება ყვითელი, იქნება ყვითელი და ასე შემდეგ. რაც ჩემი აზრით, აი საშინელება და ძალიან უშნო რამე იქნება. ყველაფერთან ერთად ამ ავტომობილში ცოტა სპორტული მახასიათებლების რომ ყოფილიყო, გააკეთეს ისე რომ ფორმები შეუცვალეს. ანუ ძალიან ლამაზად მიყვება ძრავის ხუბზე ეს ფორმები, რომელიც გადმოდის უშუალოდ წინა მხარეს და მიყვება მთლიან ბამპერს. ეს ძალიან მომწონს, ასევე მომწონს აი ეს დამატებითი განათება, რომელიც ამ ავტომობილს მოყვება და ნუ თავისი ჭრილიც რა თქმა უნდა აქვს. ასევე დამატებული გვაქვს აი ეს პლასტმასიც, ესეც კარგია. დისკები არის 19-იანები, ნუ ეს მოდელი არის საშუალო კომპლექტაციის Camry, არსებობს ამაზე მაღალი კომპლექტაციის Camry-ებიც და იმათ უკვე მოყვება 20-იანი დისკები ქარხნულად, რაც კარგია და ნუ მე რაც ძალიან მომეწონა, ნამდვილად რომ მომეწონა და ვიტყვი, არის სარკის ფორმა, აი მართლა ძალიან ლამაზი სარკია, აი. რავი, უბრალოდ ერთადერთი ის არის რომ ვისურვებდი ეს მთლიანად შუშა ყოფილიყო. რატომ? იმიტომ რომ აი უკვე ეთყობა შელახვის კვალი აი ამ ნიკელზე. ერთადერთი ეს არის, დანარჩენი ფორმა კარგი აქვს. გვერდიდან თუ შევხედავთ ავტომობილს, ნახავთ რომ რაღაც ერთფეროვნება არ მოდის და ძალიან კარგი ფორმები აქვს. მომწონს რა საბოლოო ჯამში, რასაც უყურებ ამ ავტომობილის გარედან, ეს მომწონს ძალიან. ნამდვილად არ გეტყვით რომ უკანა მხარე არ მომწონს, პირიქით, უკანა მხარე ბევრად უფრო ელეგანტურია პირადად ჩემთვის, ვიდრე წინა მხარე. ანუ აი ნახეთ უბრალოდ რა ლამაზია, ანუ ეს ფარების განლაგება ანუ იმაზე ბევრად ლამაზია ვიდრე წინა მხარეს. ანუ უკანა მხარეს ძალიან უხდება. ეს სპოილერის ძალიან ლამაზად ზის. ახალ ავტომობილებში უკვე აღარ გვხვდება ჰიბრიდის აღნიშნული წარწერა. ანუ ხომ იყო ავტომობილებზე რომ აი აქ ეწერა ჰიბრიდიაო და მთელი ამბები, ახლა უკვე გადაიქცა ჰევად. არ ვიცი სიმართლე გითხრათ რატომ ქნეს ასე, მაგრამ მე პირადად მომწონს, იმიტომ რომ იმხელა გადაწელი წარწერა ნამდვილად არ იყო ლამაზი უკანა მხარეს. ასევე აქ არის დატანილი თვითონ
ავტომობილის კომპლექტაციის აღმნიშვნელი წარწერა და გითხარით, რომ ეს ავტომობილი არის SE კომპლექტაციის. რაც შეეხება დიფუზორს, სამწუხაროდ პლასტმასია, აი უთხელესი პლასტმასი, აი ჩათვალეთ ფურცელია და გვხვდება მხოლოდ მარცხენა მხარეს მაყუჩი და მარჯვნივ უკვე ეგ აღარ არის. შეიძლება კამერა აღიქვამს ისე, რომ ავტომობილის ჭერი არის პანორამა, მაგრამ ასე არ არის, უბრალოდ შავი ფერი აქვს გადაკრული. შედარებით მაღალი კომპლექტაციის სქემრებში უკვე გვხვდება ნამდვილად პანორამა ჭერი. ამ შემთხვევაში ავტომობილის მეპატრონის გემოვნებას ძალიან ვაფასებ და მომწონს, იმიტომ რომ ძალიან გვხვდება ამ ყველაფერს შავი ფერის ჭერი. ახლა უკვე უნდა გადავიდეთ უშუალოდ სალონზე და სალონის განხილვაზე. პირველ რიგში შევხედოთ კარს. კარი ლამაზია, სიმართლე გითხრათ. აქ მთლიანად არის სირბილე. აუ, ეს ძალიან მომწონს და ძალიან კარგია. თვითონ გამღები ბერკეტიც ცუდი არ არის, უბრალოდ ეს რაღაცა ბანძი პლასტმასები რა მიტანია რა. სათავსო ჩვეულებრივ დიდი ვერაფერი. აქ ალბათ დინამიკია. რაც ძალიან მომწონს, არის კიდევ ის, რომ კარი იხურება ძალიან რბილად. ანუ რაღაცა დაჯახების მომენტი არ არის. სიმართლე გითხრათ, არ ველოდებოდი ამ ავტომობილს და რაღაც პრიუსისებურს ველოდებოდი ნამდვილად. საჭე, Toyota საჭეა რა, არაფერი განსაკუთრებული, რაღაცა ჩვეულებრივი პლასტმასები ძალიან უხარისხო, მაგრამ რომ გითხრათ, რომ ხელში დასაჭერად ცუდია თქო, ნამდვილად არა. რაც ძალიან მომეწონა, კიდევ აი არ მთავრდება ხომ ხედავთ. არის ის, რომ აი ეს ზედაპირი, რომელიც შეიძლება და ყოფილიყო პლასტმასი არ არის. საკმაოდ რბილი ზედაპირია და ეს ძალიან კარგია. კიდევ რაც მოწონს, აი ეს არის მთლიანად არ ვიცი რა ხქვია ამ ნაჭერს, მაგრამ ძალიან რბილია, არც ალკანტარა არ არის აშკარად და აი ძალიან ლამაზია, ძალიან უხდება, კომფორტულია და ძალიან მდიდრულია ყველაფერთან ერთად. მონიტორი, რა ვიცი, საკმაოდ პატარა არის. მე ვისურვებდი, რომ ცოტა დიდი მონიტორი ყოფილიყო ავტომობილში. ეს დამატება უხდება, ვერ ვიტყვი რომ არ უხდება, მაგრამ რაღაცა ღილაკები განთავსებული ასევე აი ამ ზონაზე. რაღაცა ესენიც პლასტმასებია. მაგრამ ცუდი არ არის, ანუ ცუდი ფორმა არ აქვს. აქ ჰაერის გრილები გვაქვს, 4 კუთხედები, ცუდად არ ჩანს. ესეც ძალიან მომწონს. 2 Type-C შესაერთებელი გვაქვს, ასევე გვაქვს USB კაბელის შესაერთებელი, ტელეფონის დამტენი დადებით. ესეც კარგია, მომწონს. აქ სათავსოა 2 ბოთლი ჩვეულებრივად მოთავსდება და სიჩქარეების გადართველი ბერკეტი. აი რა არის? აი ეს რა არის? რამე ლამაზი დააყენეთ თქვენ ოჯახაშენებულებამდე რამე სულით. რაღაცა ლამაზი ქენით რა. დანარჩენი კარგია. ეს სივრცე მეპირადად მომწონს. ვერაფერს თუც ვერ ვიტყვი. და სათავსო რომელიც ღილაკით იღება რაღაცნაირად. საკმაოდ კარგი სათავსოა. და როგორც ყველა ქებრიში, ყველაფერი ყანყალებს. აუ, აქაც ეგრე შვება რა. აი, ყველაფერი მართლა იმოშვება, თან მე რა ძალა მაქვს, ხო, არაფერი, მაგრამ აი რავი. ჟმოტავთ ფულზე ცოტა ხარისხიანი რაღაცები ჩააყენეთ რა. სიჩქარეების მაჩვენებელი დაფა რაღაცნაირია. სიმართლე გითხრათ, თვალისთვის კომფორტული, მაგრამ არა თანამედროვე, აი ვერა რა, არ არის. არის რაღაცები, რაც მართლა შეესაბამება 2025 წელს, თუნდაც ეს ნაჭერი, ეს რბილი ზედაპირი და ასე და ასე და ასე შემდეგ, მაგრამ აი ამ დაფას უკვე აღარ აქვს ეგ ხიბლი რა, თითქოს სადღაც ძველ დროში გაბრუნებს. მაგრამ გამოსახულება კარგი აქვს და ვერაფერს ვერ ვიტყვი. და კარგი ის არის, რომ აქ მზის ფარდა არ გვხვდება რაღაც უბედური ლარნახევრიანი პლასტმასი და შეგვიფუთის განაცვალე ეგრე კი არ არის. აი შეფუთულია, რბილია, გემრიელია. სარკე ჩვეულებრივ და როგორც ვიცი, აქვს კიდევ ერთი დამატებითი დამცავი, რომელიც გვეხმარება მოძრაობის დროს ზე რომ არ მოგხვდეს თვალებში. ესეც ძალიან მომწონს. აქ არაფერს არ ვიტყვი მართლა, იმიტომ რომ ძალიან უშნოა აი. არა ამ ყველაფერთან ეს უკვე კომბინაციაში ვეღარ მოდის, მაგრამ რომ არ გითხრათ, არ შემიძლია თვითონ სავარძლების სილამაზე. რამდენიმე ფერია გამოყენებული, ანუ თეთრი, შავი, აქ ეს ნაჭერი თავისი ფერადი პატარა ძაფით, პლუს თეთრი ძაფით არის შეკერილი, სავარძლები მართლა მომწონს და ხელები ამიწევია. ძალიან კომფორტული, კარგი, დარბილი სავარძლები აქვს, რასაც კითხავ ამბობ, რომ ამ ავტომობილში არ მოველოდებოდი. თავისი წინამორბედი ავტომობილები ისეთები ჰყავს ამას, რომ აი მართლა იაფფასიანი, ვიზუალურად კარგი მანქანებია, მაგრამ აქ უკვე გყავს შედარებით მისაღები ფასით ავტომობილი, რომელსაც კარგი შიდა სივრცე აქვს, კარგი ვიზუალური მხარე აქვს და ფულს რაში იხდი უკვე იცი. ეს კარგია, სათავსო, რომელიც რა თქმა უნდა ყველა ავტომობილს აქვს.
მაგრამ ეს სათავსო არ არის, ეს უბრალოდ არაფერი არა, უბრალოდ რაღაცა მიმაგრებულია, სადაც შეიძლება ტელეფონი შეაგდო თუ დამალვა გინდა. მეტი არაფერი. ბავშვებს რომ წაართმევ ტელეფონს და აი სად წავიღო, რო არ იცი და აქ რო ვერ ჩადებ, იმიტომ რომ მიაგნებენ, აი მანდ თუ შეაგდებ, მეტი არაფერი არ ჩაეტევა მანდ. აი Toyota-s ხალხი იცით როგორია, ხალხო ჟმოტები, მართლა ყველაფერს ჟმოტავენ. ანუ ამ ავტომობილს ხომ აქვს ეს სავარძლის დარეგულირება ავტომატური რა. ამაზე ცოტა დაბალი კომპლექტაციის მოდელს ეს არ აქვს. და აი მექანიკური, აი მანდაც კი დაჟმუტეს ფული, ესეთი არაფერი არ გამიგი. და ახლა უნდა შევიხედოთ უკანა სივრცეშიც. თვალით რასაც ვუყურებ, მშვენიერი სივრცეა, ახლა უკვე დავჯდები და მაგასაც ვნახავ. ნუ კარი, აი, კარები მართლა მომწონს, არაფერს არ ვამბობ. აი, არ არის რაღაცა ცუდი ფაქტურა და ლამაზად არის გაწყობილი. მიუხედავად იმისა, რომ სავარძელი ძალიან უკან არის მოწეული, მაინც არ მიქმნის დისკომფორტს, აქ ჯდომა. აი ძალიან უკან არის მართლა გამოწვეული სადდევს. ნუ სათავსო რომელიც არაფერში არ გამოგვადგება. შუაში ჯდომაც რავი, კომფორტული ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ მუხლებზე გიდევს თავი, აქ ჯდომა რავი გამურიცხეთ. და ნუ გვაქვს აქ ხელის ჩამოსადები, რომელსაც არაფერი არ მოყვება, რომ უბრალოდ გადმოაღო და ეს რა არის? ჯობი არ გადმოაღოთ, იმიტომ რომ მაგისთვის ნამდვილად არ არის შექმნილი ეგ. უბრალოდ გადმოვარდება გულს გაგეხეთქავს. კიდევ ერთი რამ რაც დამაკლდა თითქოს არ ვიცი თვალი მიჩვეულია თითქოს სხვა ავტომობილებზე რა. გაჩვენებთ რა. აი მინდოდა რომ აი ამ ზონაზე ყოფილიყო რაიმე ნიკელი და ნუ Camry რომ ეწეროს იქნებოდა ძალიან ლამაზი. აქ ეგ არ არის და რავი დამაკლდა რა თვალს სიამოვნებს ის რომ არის მეტი ისეთი არაფერი. ეს ავტომობილი განკუთვნილია ოჯახისთვის. ანუ ოჯახში ერთი Camry უნდა ყავდეს რა. და ახლა მაინტერესებს ერთი საბარგულში რა ხდება, რატომ უნდა მყავდეს. კარგი ის არის რომ ავტომატურად იღება და ვაიმე, რამხელა საბარგულია უბრალოდ ამას. შეხედეთ. ანუ ერთი ცალკე მანქანა გვყავს აქ. ძალიან დიდი საბარგულია და ძალიან რავი, კარგი საბარგულია, კარგი ზომისაა და ყველაფერი ჩაგეტევათ მართლა. სიჟმოტეცაა და სიჟმოტეს. ისი როგორი თემა, აი ქორწილი რომ გაქვს რა და ბევრს რომ ეპატიჟები და მაინც აი მეზობელს რა ტოვებ, აუ ბევრი ხალხი მყავს დაპატიჟებული ქორწილში და ამას ვეღარ დავპატიჟებ, აი ეგეთი თემა. ბიჭო, ამდენს აკეთებ ამ მანქანას. აი ეს რა არის? შეფუთე, დამალე, გალამაზე, აი რატო უნდა კონდეს ეს საშინელება გამოჩენილი? მე არ ვიცი, აი საზიზღრობა, საშინელება. ერთი პლასტმასი. ხოლოდ ერთი პლასტმასი გჭირდებოდა თამისთვის, მეტი არაფერი. ნუ ხელის მოსაკიდებელი არსად არ გვაქვს სამწუხაროდ. და მოგვიწევს რომ აი ახალ გაბდღრიალებული მანქანა სულ ახალი რომ არის და შეიძლება ბინძური ხელი გქონდეს ისევ დასვარო ეს შენი მანქანა და აი ესე დააფარო. თა ყველაზე ცუდი რა არის? როგორი ხურება? უნდა გაჩვენოთ. აი ესე ხო გინდა რომ უბრალოდ რბილად დააფარო რა ეს საბარგული რაღაცა არატკინო. ბიჭო არ შვება აი. აი ეს უნდა. Toyota-ები როგორც იცით ცნობილია აი ძალიან თხელი ჟესტით თუ რავი რაც რითიც არის გაკეთებული მოკლედ ავტომობილი ყველაფერი თხელია აი თეთი რომ მიადო იღუნება და აი ყველაფერი და ხმასაც გამოსვეს აი შეიძლება გელაპარაკება ნუ მეწვევი გოგო მტკივაო ანუ ნახეთ აი ყველგან პრობლემა აი აქაც ოდნავ რამეს მიედები და ჩათვალე რომ ძრავშია ყველაფერი შეტანი აი ყველაფერი მოძრაობს რა ძალიან თხელია სიფრიფანა მე და Toyota ერთი აგებულების ვართ მინდა გითხრათ ორივე თხელები ვართ ხო და ახლა უკვე ძრავშიც უნდა ჩაგახეთოთ უბრალოდ ისეთ უბედურ ადგილზეა გასაღები რომ აი რა ვიცი და ვაიმე ძრავის ხუფი როგორი მძიმეა ხალხო და თან ამორტიზატორებიც კი არ აქვს აი ბებია ჩემის დროინდელი მანქანივით უნდა დააყენო აი ძელზე თუ რავი რაც ქვია რავი ჩაიხედეთ რა სად თუ გინდათ მანქანის და ზოგადად მანქანის არა აი ძრავის დაშლა და აწყობა ისწავლოთ სად რა შედის სად რა გამოდის აი ყველაფერი ყრიაზეეთ აი ყველაფერი სამაგერ Toyota-s ხუფი დააფარეს აი ამ ხელაზე რაღაცაზე პრეს სადღაც მორჩათ პლასტმასი და ბარემ აქ ჩავაკერე და ჩააკერეს რა დევს რა დიდი ვერაფერი და ნუ მე ისე უნდა დაამაგროთ ასე და ღმერთო ძალიან მძიმეა ოღონდ მართლა იმედია მე პატრონეს არ გავუფუჭებ მანქანას მარტივად დავხურე
რამდენიმე დღე რაც ამ ავტომობილით დავდივარ და მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად არ მოველოდი Camry-სგან ამ დონის კომფორტს. რას გულისხმობ ახლა ამაში? ვინც მჯდარ ამ ავტომობილში, წინა მორბედებზე მაქვს საუბარი, ყველა ამბობს, რომ აი დიდი ვერაფერი კომფორტი და ჩვეულებრივი რაღაცა იაფფასიანი მანქანა არის და ასე შემდეგ, მაგრამ მე ნამდვილად არ მიტოვებს მაგ განცდას. ძალიან კარგად მოძრაობ, ვიზუალური მხარეც არ აქვს ისეთი, რომ არ გამოიჩინებოდეს ავტომობილი. ტექნიკური მახასიათებლებით, მშვენიერი აქვს, საჭე იდეალურად მოყვება. ხმის იზოლაცია სხვათა შორის წინა მორბედებში ძალიან ცუდია, მაგრამ ამ ავტომობილში რომ გითხრათ, რომ გარედან შემოსული ხმაური დიდად მაწუხებს, თქო არა. ვერც იმას ვერ გეტყვით, რომ ხმა არ შემოდის, ვერ მოგატყუებთ, ხმა ნამდვილად შემოდის და ისმის, მაგრამ შემაწუხებელი და ძალიან დიდი დოზით ეგ ყველაფერი არ არის. ესეც ალბათ გაუმჯობესებულია ახალი თაობის Camry-ებში. წვავს დაახლოებით 6.5 ლიტრს. რაც დამერწმუნებით, რომ აი ამ წონის ავტომობილისთვის სადღაც არის ტონა და 600 და შეიძლება მეტიც, ნამდვილად არ არის ცუდი წვა. ამ ხელა ავტომობილის თრევა უნდა, რა თქმა უნდა. საფასო კატეგორიას რაც შეეხება, მერყევს სადღაც 30-დან 35,000-ის ფარგლებში. ჩემი აზრით, არ ვიცი როგორ შეიძლება აღიქვათ ეს, მაგრამ ცოტა მეძვირებასავით, იმიტომ მაინც Camry-ა, მაინც Toyota არის და მაგ ფასში შეიძლება ცოტა დაბალი წლოვანების Mercedes-ი ან BMW იყიდო და ცოტა უფრო სხვა ვაიბი მოიტანოს იმ ავტომობილმა, მაგრამ ვისაც უნდა ახალი ავტომობილი ძალიან მინიმალური გარბენით, ვიზუალურადაც კარგი და დიდად ყურადღებას არ აქცევს იმ რაღაცას დიდ მონიტორებს და ასე და ასე შემდეგ. კარგი არჩევანია და მე პირადად ოჯახისთვის ყოველდღიური ავტომობილის ყვალობაზე დადებით შეფასებას ვაძლევ ამ ავტომობილს. მოკლედ, ჩვენი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. რომ გითხრათ, რომ ამ ავტომობილში ამ ხელა თანხას გადავიხდიდი თქო, ნამდვილად მოგატყუებთ, მაგრამ ცუდი ავტომობილი როგორც ასეთი არ არის, უბრალოდ ცოტა ფასი გაწელილი მეჩვენება. ეგ არის და ეგ დანარჩენი იდეალური ავტომობილია. ახლა კი დროა რომ დაგემშვიდობოთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი, დაგვიწერეთ კომენტარები და ჩვენ ვეცდებით, რომ უფრო მეტი ახალი ავტომობილი შემოგთავაზოთ ჩვენს ავტოარხზე.